მოგესალმებით, მე ვარ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი და ეთერში უკვე ყოველკვირეული გადაცემა რეზიუმე, რომელიც პალიტრის არხზე ყოველ პარასკევს 19 საათსა და 30 წუთზე გავა. დღეს თქვენ გადაცემაში ნახავთ. ინა ხიდაშელი მაპისათვის იბრძოლებს რა სტრატეგია აქვს საქართველოს ისტორიაში პირველ ქალ თავდაცვის მინისტრს და დანიშნიდან მცირე ხანში გამართული საერთაშორისო ვიზიტების შედეგები საქართველოს თავდაცვის უწყების ახალი ხელმძღვანელი რეზიუმეს კითხვებს უპასუხებს ისტორია თუ არა ეროვნული ბანკის მიერ წარმოებული პოლიტიკა გიორგი ცუცკირიძე ბანკების ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი 20-30-ის ექსპერტი როდარ ჭიჭინაძე და იურისტი ლევან ალაფიშვილი პროფესიონალების აზრი იყო თუ არა გიორგი ქადაგიძე დასაჭერი და ემუხრება თუ არა ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობას საფრთხე ხელისუფლება და ოპოზიცია საზოგადოების წარმომადგენლები და ექსპერტები მზად არის თუ არა ქვეყანა მარიხუანას დეკრიმინალიზაციის პროცესის დასაწყებად რას ფიქრობს ხალხი აშა სამი ვესალმები პირველ სტომარს გამარჯობა თქვენ. გამარჯობა მე რა ვესალმები ჩვენ აუდიტორიას და ქვეყნის მაყურებელს. უთხრა მაყურებლებს რომ ჩვენ დღეიდან გვეყოლება ახალი ფორმატით აუდიტორიას და მე და თქვენს მოგესალმებით დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. გავდოთინა თქვენთან დავიწყებ საუბარს მე მე რაც უკი კითხვით, იმიტომ რომ ერთი თვია უკვე ხარ თქვენ თავდაცვის მინისტრი და მაინტერესებს ჯარისკაცულ თემებში ამდენად გაიგე მაგალითად ტანკს და ბრონი ტრანსპორტიორს დასხოვებთ უკვე ერთად. მადლობთ სუბუქი შეკითხვისთვის. აზერბაიჯანის ტრანსპორტიორს მანდის ვასხოვებ ისე როგორც მანქანას და ტანკს ერთმანეთისგან ისე რომ მე პრობლემა არ არის. მე საბჭოთა ბავშვი ვარ ერთად გავიწყოთ. აა ესე გიყვარდათ ასეთი თემები. კი ბატონო, მაინტერესებს რა დაინახეთ მას უფრო სერიოზულად რო ვისაუბროთ, რა დაინახეთ ამ ერთის განმავლობაში თავდაცვაში? რა არის შესაძლებელი თქვენი აზრით? აა შესაძლებელი ცოტა ის თემზე სიტყვა, ასე არ დავიწყებდი მაინც და მაინც, მაგრამ როგორც ისი ჩვენი წინამორბედები ამბობდნენ, გასაკეთებელი კიდევ ბევრია. აი, შეიძლება კონკრეტულად. აა პრობლემები ძალიან ბევრია, ამ პრობლემების უდიდესი ნაწილი შეგვიძლია ორ ჯგუფად, უფრო სწორედ მიზეზები ამ პრობლემების შეგვიძლია ორ ჯგუფად გავყოთ. პირველი ეს არის იმ ტიპის საბიუჯეტო რესურსების პირობებში, რომელიც საქართველოს აქვს. შესაძლებლობები, რომელიც სამწუხაროდ არ ემთხოვა ჩვენს სურვილებს, მოთხოვნილებებს, ნატოსთან აბსოლუტური თავსებადობის მიღწევას. და მეორე კატეგორიის პრობლემები, ეს არის საკმაოდ დიდი რაოდენობის ქონება, რომელიც თავდაცვის ბიუჯეტით არის შეძენილი და რომელიც არაფერს თავდაცვის სამინისტროს არ ჭირდება წინა ხელისუფლების პირობებში. მაგალითად, შემიძლია გითხრათ, რომ თავდაცვის სამინისტროს საკუთრებაში არის ერთი რაღაცა არ ვიცი რა ქვია, არავინ არ ის რა ქვია და რა არის. უბრალოდ რა არის ის რა ქვია, არ ვიცით. რომელში ძალიან ბევრი ფულია გადახდილი, რამდენიმე ათეული მილიონი და რომელსაც ერთადერთი ფუნქცია დანიშნულება ჰქონდა, რომ ვიზნა ივანიშვილის რეზიდენციისთვის უნდა მოესმინა ეყურებინა და სრულ მასშტაბიანი. ხო, აი მოსასმენი აპარატიც არ არის, ამიტომ ვერ გეუბნებით რა არის, არ ვიცი თქო, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა, ნუ აი ამ სტუდიის ხელა რაღაცა. რომელიც შედგება ბევრი კომპონენტისგან და იმიტომ შედგება ბევრი კომპონენტისგან, რომ ეს უნდა მიიტანო ფიზიკურადაც დააყენო იქ, რომელი წერტილის სრული მონიტორებით გინდა და მე რე ის უსმენს კიდევაც, უყურებს კიდევაც, იწერს კიდევაც და ნუ ყველაფერს აკეთებს, ხედავს. ეხა ფიქრობ რა უყოთ ამა? ხო, არა, გაყიდვა მინდა. რა ვიცნა მიყიდვა. და ეს არის ხოლმე სრულელებით. ეს არის ხოლმე ერთი ნივთი, ასე ვთქვათ, და ასეც არის ძალიან ბევრი. აა ასეთი ტიპის პრობლემები. უსარგებლო ნივთები, რომელიც ნუ აი აბსოლუტურად გაუგებარია, თუმცა იხსნება, რატო იყო ხო, ახლა როგორც ამ შემთხვევაში ახსნა არის, რატო მიყიდეს, ასევე სხვა შემთხვევებში შეგიძლიათ დაინახოთ, რომ ვიღაცას რაღაცა ქონდა, გასაყიდი ქონდა და ამიტომ იყიდა რა თავდაცვა, ნახე დიდი ამბავი ჭირდებოდა თუ არ ჭირდებოდა. ესეთი ამბები. თუმცა თქვენი მაწინამორბედებმა რატო არ ვიფიქრეს მათ გაყიდვა? ესეც არის, არა იფიქრეს, ეს არ არის მარტო ბევრჯერ იფიქრეს კი არა და უფრო სწორედ იმოქმედეს კიდევაც, მაგრამ არ მგონია ის ისეთ ფასიანია, რომ არ მგონია ვინმე ისე კიდოს ხელა და სამხარეში მისჭერდება. თულა წარმოსადგენია ასეთი პარანოიკული მოთხოვნილებების მქონე სახელმწიფო იპოვა, რომელიც ასეთ რაღაცას იყიდეს. კი ბატონო, თვითონ სტრუქტურაში რა მიცულებას თუ გეგმავთ? მაგალითად, კი ჩვენ დავიწყეთ უკვე პირველი ეტაპი ცვლილებების, მე ადრესს გმინდა ჯანელიძის დროს დაწყებული იყო სამინისტროში რეორგანიზაცია, რომელიც ვერ დასრულდა და მე ბუნებრივად გავაგრძელე ეს პროცესი. ნუ ერთ-ერთი მაგალითად ჩემს გაკეთოთ ახალი დეპარტამენტი, ორი ახალი დეპარტამენტი, რომელიც შევქმნით
кушин ту дгэс формалурат ар вици он залаш дгэс маш дгэс шевидат кушин ар вици цвлилеба ერთი ეს არის დაჭრილი საომარი მოხმედებების დროს დაჭრილი მეომრების დეპარტამენტი. ამაზე მე როდესაც ვისაუბრე გამაკრიტიკა ერთ-ერთმა წინის წინამორბედმა ჩემმა, რომელმაც თქვა, რომ აი ესე სპონტანურად ეხებს გადაწყვეტილებებსო და უცბათო დაჭრილ ჯარისკაცებს შეხვდაო და მე გამოვიდა და თქვა, რომ ცალკე დეპარტამენტს შეხვნიო და ამას ხალხთან ძინა ფიქრი ჭირდებოდა. ის გასაგონადაც მინდა ვთქვა და ზოგადადაც ეს თემა მნიშვნელოვანია, რომ ეს არ არის სპონტანურად მიღებული გადაწყვეტილება, ეს არის რეკომენდაცია, რომელიც ძალიან ბევრი წელია თავდაცვის სამინისტროს საერთაშორისო ჩვენი საერთაშორისო მხარდამჭერებისგან, ექსპერტებისგან ჰქონდა გამომდინარე პრობლემის მასშტაბურობიდან. მაგრამ დღემდე ეს ვერ გაკეთდა და ჩვენ ახლა დღეს თუშინ შევქმნით ეს დეპარტამენტი, რომელსაც ერთ-ერთი ფუნქცია ექნება, რომ ამ ადამიანების ჩაიბაროს ამ ადამიანების საკითხები მთლიანად. აქამდე მთელ ამ ხელ უწყებაში, რომელსაც რამდენიმე ათასი ადამიანი მუშაობს, მხოლოდ ერთი ადამიანი მინისტრის მრჩეველი, სულიერ ფანტასტიური ბიჭი, მართლა ძალიან მაღალი კვალიფიკაციის პროფესიონალი, მაგრამ მაინც ერთი წარი ადამიანი დაჭრილა. ახლა ცალკე დეპარტამენტი იქნება, რომელიც დაჭრილებს მათი ოჯახის წევრების პრობლემებს და ამ შემდეგ მიხედავს. მეორე ახალი დეპარტამენტი, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ, ეს არის სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტი, რაც ასევე არ იყო მანამდე თავდაცვის სამინისტროში და რომელსაც რამოდენიმე ფუნქცია აქვს, მათ შორის ერთ-ერთი ეს არის ეგრეთ წოდებული ეს დაანუხაშად რო ვთქვა მოლოდინების მართვა, ანუ აი ეს რაც მუდმივად გვემართებოდა და გჭირდა, რომ ხან რაღაცა აშკერების ხარისხი უზარმაზარ წერვალებს იყურებდა იმითი, რომ არიქანა მაპს ყვაძლებენ, არიქანა ტუშკიღებენ, არიქა ამ მორიგ სიმაღლეზე ხტებით და მე აღმოჩნდა რომ ვერ ხტებით და ხო მე პრობლემა იქნებოდა ამ პირიქით, ხო პესიმიზმში ვარდებით, ვიზახთ რომ მაინც არაფერი ამ დეპარტამენტის ერთ-ერთი კიდევ ხო მოფარ ერთ-ერთი, მაგრამ ერთ-ერთი ფუნქცია ის იქნება სწორედ რომ სწორი კომუნიკაცია მოხდეს საზოგადოებასთან იმისათვის, რომ აი ამ ტიპის ამოვარდნები და რაღაცა მაქსიმალისტური დამოკიდებულებები ან პესიმიზმის ან პირიქით მეტი ოპტიმიზმის ხარის არ იყოს. თუმცა ამის გარდა მას კიდევ 4-5 სხვა ასეთი მნიშვნელობის ფუნქცია აქვს. ანუ მაგალითად გეტყვით სოკურიეზულემა იურიდიულ დეპარტამენტი არ იყო თავდაცვა ის და შევქმნით იურიდიულ დეპარტამენტს. ხო, იმდენი იურისტი მოადგილე გავს, ასეც ამაზეც გაკრიტიკებდნენ, რომ თავდაცვის მინისტრი თვითონ იურისტია, პლუს კიდე ამდენი იურისტი მოადგილე, უსაფრთხოების სპეციალისტიც დაინიშნა მოადგილე. ხო, მაგრამ მე უსაფრთხოების სპეციალისტი არ ვთქვით, მე მითხრეს, რომ სამხედრო გამოცდილების მოადგილე არ ყავსო. მადლობა ის რომ ითხარით, დიდი ხანია ამაზე პასუხს გაცემა მინდოდა. ეს ასეთი მოთხოვნის გაჩენა, რომ თავდაცვის მინისტრმა დაინიშნოს მოადგილე, რომელიც სამხედრო საქმის სპეციალისტია, არის ყველაზე დიდი შეცდომა და ყველაზე არასტორი ხედვა და კარგად აჩვენებს იმ ადამიანების ხედვას და დამოკიდებულებას სისტემის მიმართ. ჩემი რჩეველი მოადგილე კონსულტანტი, რაც გინდა დაარქვით, ამ საქმეში არის მთელი კორპუსი, რომელსაც გენერალური შტაბი ქვია. და გენერალური შტაბი სპეციალისტი თქვა, საერთაშორისო მე უსაფრთხოების სპეციალისტი ვარ მე თვითონ, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი სფერო, რომელშიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდი მე პირადად. არ მიცნობთ, მე მგონი იურისტად, რომელიც მარტო სასამართლო დარბაზში იჯდა და სხვა არაფერს იყო დაკავებული, ისევე როგორც დათო ებრალიძე, ჩემი პირველი მოადგილე პროფესიით და დიპლომით იურისტი არის, მაგრამ მთელი თავისი ცხოვრება ფინანსებში მუშაობდა და ამ ტიპის საქმიანობით იყო დაკავებული, შესაბამისად თავდაცვის სამინისტროში ამ მიმართულებებს შეზღუდოს, ფინანსებს კურირებს. ამიტომ გასაგებია ხა, თუ ადამიანს გინდა რომ თქვა რაღაც არის ცუდად, მე უამრავი რამე შეიძლება თქვა, უბრალოდ ამ უამრავი რამის თქმაში ცოტა მეტი კვალიფიკაცია რო ქონდეთ იმ ადამიანებს, ცუდი არ იქნებოდა და ხედვები არ ქონდათ 90-იანი წლების მე უსწავლელი საერთოდ არ მეკურებდი. ამას მე არ ამგონია რომ იურისტობა არის ვინმესთვის ნაკლი და პრობლემა. ადამიანს შეიძლება ჰქონდეს იყო ფილოლოგი განათლება ან ექიმი და მაგალითად გიორგი კვირიკაშვილი ექიმი არის განათლებით. კი ბატონო, გასაგები. სასწაულს არ მიშვიდე. საგარეო საქმეთა მინისტრს ჰქონდა ექიმი განათლება. ისე ჩვენ შორის დარჩეს, მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მაგარი პროფესიის წარმომადგენლები ვართ მე და ჩემი მოადგილეები. კი ბატონო. რასაქმიანობითაც ვართ დაკავებული. კარგით, მე მინდა გითხოთ ამ შემთხვევაში თქვენ განაცხადეთ, რომ ყოფილ თავდაცვის მინისტრებს შეხვდებიო და როგორც პრესამ გაიგო, მხოლოდ ალასანიასთან შეხვდებით. კარგი, დაზუსტდა მე ხო როგორც პრესამ გაიგო, მართალია. და დაზუსტდა და მარტო ალასანიას შეხვდით თუ სხვაგან შეხვდით? ეს ძალიან საინტერესო იყო პრესამ რო გაიგო, იმიტომ რომ დღეს დღე ვარ საიდან გაიგო ეს პრესა. არა იმიტომ რომ რამე მოხდა სამალე, არამედ იმიტომ სწორედ რომ
ეს ცუდად გამოვიდა, რომ გამოვიდა საზოგადოებისთვის საჯარო გახდა, თითქოს მარტო ირაკლის შეხვდი და სხვა არავის არ შეხვდი, მაგალითად მე სხვა მეორე ირაკლისაც შეხვდი. ასე. ოქრო ასე. დიახ. ასევე დათოსი ხარულიძესაც შეხვდი მე და კიდევ თემზაძეს არა. თემზაძეს რა თქმა უნდა არ შეხვდი. არა, მე არავის არ უბრალოდ მე მას შეხვდი ჯერ ის ერთი, ოღონდ შეხვედრა არ დამინიშნავს, კონფერენციაზე შეხვდი. მე მას უთხარი აბსოლუტურად პირდაპირ და ღია თქვენ კარგად მიცნობთ და იცით რომ ხო მე ესაა კომუნიკაციის პრობლემა. კომუნიკაციის პრობლემა არ მაქვს ადამიანებთან, მე მას უთხარი რომ მე პირველი განცხადება რაც გავაკეთე იყო სწორედ ის რომ ხელი გაუწოდე აბსოლუტურად ყველა ყოფილ მინისტრს, გარდა იმათი ვინც ანტუთა საჯარო ხსულების დაწესებულებაში იმყოფებიან, რომ მე მათთან ერთად მინდოდა ამ გზის გავლა და ვთქვათ მიღება იმ გამოცდილების წოდნის, ვთქვათ ხარვეზების წოდნის განსაკუთრებით სისტემას აიმართება, შესაძაც მას აქვს ეს ზურგით და ჩემთან ამიტომ ხა ეს არ არის მე რამე ვინმესგან რამეს კი არ მოვითხოვ და ვინმეს რამეს კი არ დავაძალებ, ეს არის მისი არჩევანი და ის გადაწყვეტილება შეუძლია იდგეს ზურგით მუდმივად, მე პრობლემა არ მაქვს ამასთან, მაგრამ თუ გადაწყვეტს ის რომ შეუძლია ქალ 21 საუკუნის პოლიტიკოს თავდაცვისთან ურთიერთობა, მე მასთან ურთიერთობას დავიწყებ. დაპასუხე მე. მე მას ვუთხარი ჩემი პოზიცია და დავტოვე ის. კი ბატონო, გასაგებია. მინდა გითხოთ ბრიუსელში ვიზიტზე. რაიმე ახალი გზავნილები ჩამოიტანეთ იქიდან თუ ეს უბრალოდ იყო მოვალეობა, რომ თავის მისი პირველ რიგში ბრიუსელში უნდა წასულიყო და შეხვდეს. არა, მოვალეობა ამის მე არ მაქვს, არავის არ აქვს ამის მოვალეობა, ეს იყო ჩემი სურვილი, რომ ორი ანუ როდესაც ჩვენ გეგმავდით საერთაშორისო ვიზიტებს, უბრალოდ ქვეყნის გარეთ ვიზიტებს, ჩემ მქონდა ჩემი პრიორიტეტები ასე იყო ავღანეთი პირველი, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მთავარი, სადაც უნდა ჩავიდე. მადლობა უთხრა ბიჭებს, გავამხნევოდა იცოდნენ რომ თავდაცვის უწყებას ყავს მინისტრი, რომელიც ყოველდღიურად მათ გვერდში იდგება. შემდეგ იყო ნატო, იმიტომ რომ ეს არის ის ადგილი, ის წერტილი დედამიწაზე, სადაც გვინდა რომ მივიდეთ, სადამდეც გვინდა რომ მივიდეთ. ყოველ შემთხვევაში ჩემი მინისტრობის პირობებში თავდაცვის სამინისტროს ერთ-ერთი პრიორიტეტი ეს იქნება. და ამის შემდეგ ორმხრივი ურთიერთობები, ნუ ხა ავღანეთი მთლიანად ჩვენზე იყო და ბუნებრივია დავგეგმეთ ეს მისი განხორციელება, ჩვენ ეს ვაცნობეთ ბრიუსელს და მეორე დილით რომ მივიღეთ იქიდან თანხმობა, რომ გემდივანი მზად იყო შეხვედრიდან, მიუხედავად იმისა, რომ იმ სამი კვირის განმავლობაში მას ჰქონდა შეხვედრა საქართველოს პრეზიდენტთან, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან, მაგრამ კიდევ ერთხელ მოგ მეორე დილითვე მან ეს დათყოფნა გამოხატა, რაც კარგად აჩვენებს აქ თინახი და შელში არ არის საქმე ესე მაინც და მაინც, როგორც ვთქვათ, ახლა უნდათ რომ წარმოაჩინონ, ეს აჩვენებს თავისთავად იმას, რომ რა მე პირადად პრობლემა არ მაქვს, ხო პოლიტიკოსი რო ხარ, პირიქით ხა პოზა შეიძლება დაიჭირო და თქვა რა არის, თვითონ დაადასტურა რომ მე ვხვდებოდა, მაგრამ ზემდებში ეს არის ჩვენი ქვეყნის მიღწევა და უბრალოდ იმ ბიჭების დამსახურება მათ შორის, რომლებიც ავღანეთში არიან, დღეს იყვნენ გუშინ და იმ 12000 ახალგაზრდას ის გაიარა ეს გზა. ასევე იმ რეფორმების, რომელსაც ჩვენი ქვეყანა ახორციელებს და იმ დამოკიდებულების რეფორმებს. არა, მე თქვენ შეხვედრაზე მკითხეთ და უბრალოდ ამას ვამბობ. კი, ხშირად ვიღებთ, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს არ უნდა მივიღოთ როგორც რაღაცა გარანტირებული ამბავი, რომ ნუ ხო ხშირად ვიღებთ, ეხლა რა მოხდა კიდე ერთხელ მივიღოთ თუ ერთით ნაკლებჯერ მივიღებთ, ეს ასე არ არის სამწუხაროდ. არავის არაფერი დღევანდელ სამყაროში რომ გარანტირებული არ აქვს, ამას საუკეთესოდ ხედავთ უკრაინაში. კი ბატონო, ეს გასაგებია, მაგრამ თქვენ გესმით ალბათ მოსახლეობის, რომელიც მოგვიანი ამ ლაპარაკეთო ნატოს კარიღია და კი, მე მესმის მოსახლეობის მხოლოდ იმიტომ, რომ სრულიად არასწორი კომუნიკაცია ქონდა ჩემი აზრით წინა ხელისუფლების მოსახლეობასთან. მე მახსოვს 2008 წელს აგვისტოს 2-ის დროს მე არ ვიყავი საქართველოში და როდესაც დავბრუნდი, პირველი რაც გავიგე იყო ის, რომ სადარიან ნატოს ჯარისკაცები რატომ არ იბრძვიან ჩვენთან ერთად. და ის იყო ზუსტად თავის შეცდომა, რომლითაც ყვებავდა მოსახლეობას მაშინდელი ხელისუფლება. ამიტომ ფრუსტრაცია მესმის, ამას რა თქმა უნდა ობიექტური მიზეზებიც აქვს, ხოლო სუბიექტური მიზეზებით არ არის გამოწვეული. მე ვფიქრობ, როგორც მე ვიცი ბრიუსელის, ჩემი ბრიუსელის ვიზიტი საკმაოდ კარგად გაშუქდა და შესაბამისად ვფიქრობ, რომ მოსახლეობა მიხვდა ძალიან კარგად ჩემი გზავნილის ესეთ პირდაპირობის მიზეს. მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, აღარაფერ და სამალი არ არის ამას მე ბრიუსელიანიც ვისაუბრე, როდესაც ჩვენ დავცხადეთ სასაუბროთ, პირველი მადლობა ტექსტების და გამარჯვებას გაცვლის შემდეგ, როდესაც ვარშავაზე დავიწყეთ ბუნებრივია საუბარი, მე გენერალურ დივანს უთხარი ძალიან ღიად და ყოველგვარი კონტექსტების გარეშე, პირდაპირ ამ ტექსტში რომ მე დიპლომატი არა ვარ, მე პოლიტიკოსი ვარ, ამიტომ პირდაპირ ვლაპარაკობ, მაქვს პოლიტიკური დღესასრიგი, რომელიც ნახა რაღაცა მიკიბ მოკიბის გარეშე, უნდა გავიაროს.
ეს არის ის რომ ჩვენ ვითხოვთ მაპს და მაგიდაზე არაფერი სხვა არ დევს. გასაგებია. მაგრამ ამის განცხადება თქვენ ამდენ ეთერშიც თქვით, მე ღიადაც თქვით ეს, ისევ დაწყება მაპზე საუბარი. სხვა ფიქრობთ რომ ისევ ტყუილ მოლოდინებს გააჩენს თქვენი მხრიდან, იმიტომ თითქოს მაპი რაღაც მიწებული იყო უკვე. საზოგადოებაში აქტიურად აღარ საუბრობდნენ ამ მოლოდინების თვალსაზრისით. არა, ტყუილ მოლოდინები. ხო, უკვე ვარშავას ველოდებით, რა. მე არ ვითქვამს არცერთხელ და ვერ გაიგებთ ჩემგან ვერცერთხელ ვარშავის სამიტის დასრულებამდე. იმის მიხედვით რა შედეგი დადგება, მე რან გაიგებთ ან ასევე მაინც ვერ გაიგებთ, იმას რომ ჩვენ მაპს ვიღებთ. მაგრამ ქართული საზოგადოება იმსახურებს იმას, რომ პირდაპირ მან იცოდეს, რას აკეთებს, რას აპირებს, რა კომუნიკაცია აქვს მის მინისტრს იმ უწყებასთან, იმ ადამიანებთან, კოლეგა მინისტრებთან, ვინც იმაგის გარშემო 28 ადამიანი უნდა დასხდნენ ვარშავის სამიზე და მიიღონ გადაწყვეტილება. ეს ორი ამბავი უნდა გავმიჩნდეთ პრინციპულად ერთმანეთისგან. თუ ამას ვერ ვისწავლით ამ გამიჩნდას, მაშინ სუ კონფუზში ვიქნებით და სუ პრობლემა გვექნება. მე არ მithქვამს ვერ გამახსენებთ არც ერთხელ რომ ჩვენ ვიღებთ მაპს. მაგრამ მე ეს დავიწყე და ბოლო დღემდე ვარშავის სამიტამდე ვილაპარაკებ ამაზე, რომ მე ვიბრძვი მაპისთვის. მე ვიბრძვი იმისთვის, რომ ის ბოლო ბარიერი, რომელიც ჩვენ ატოს წევრობასთან გვაშორებს, გადავლახოთ. თუ მოვიპოვოთ თუ რა ვიცი რა სიტყვას კიდეთ ის გამოვიყენოთ. ეს არის ორი სხვადასხვა ამბავი. შესაძლოა მე ამას ვერ ვხედავ, გულწრფელად ვამბობ ამას და სრულიად პირდაპირ, მაგრამ თეორიულად შეგვიძლია დავუშვათ, რომ ეხლა რომ გვაკრიტიკებენ რეგის სამიტთან დაკავშირებით, რა გავიხსენოთ, კრიტიკის ერთ-ერთი კასკადი იმაზე აწყობილი, რომ აი შესაბამისად გასაგები არისო საქართველოს ხელისუფლების პოზიცია და შეიძლება ამასაც გამოიწვია ეს შედეგი, რომ მე ვემიჩნევი ამას აბსოლუტური ტყუილი, ამიტომ კარგად ვიცი ბოლომდე ჩართული ვიყავი რეგის სამიტის მოსამზადებელ სამუშაოში და ზუსტად ვიცი რა დონის და რა მასშტაბის სამუშაო კაცია თამრიკო ბერჩაშვილი მის მოუწყებამდე და დათვაკრაძე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, თეორიულადაც კი არ დაუტოვებ არავის ქვეყანაში არც წერს, არც მოყარეს, არც მეგობარს, არც მოწინააღმდეგეს, პოლიტიკურ ოპონენტს თუ პოლიტიკურ თანამებრძოლს იმის განცდას, კიდევ ერთხელ ვამბობ, ჰიპოთეტურ და თეორიულ განცდასაც კი, რომ ჩვენ რამე დავაკელით ამ პროცესს. მე ვამბობ, რომ მე ამ პროცესში ვარ ჯარისკაცი, რომელიც აი იარაღი მიჭირავს და წავედი ამ ბრძოლაში მოსაგებად და ხო, გასაგებია, თუმცა თქვენ ჩემს უკეთ იცით, რომ ეს საკითხი ბრიუსელში არ წყდება, არ წყდება სხვა სხვა დედაქალაქში, თქვა ბერლინში იქნება თუ სხვაგან სადმე. ეს საკითხი ვაჩვენებს და წყდება. ხო, არა, ამ შემთხვევაში გადაწყვეტებას იღებენ ნატოს წევრი ქვეყნების დედაქალაქებში და აი მათთან მუშაობა არის, ხო, უფრო მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში და ამ კუთხით ჩვენ ამდენი წელია გვაქვს იმედი, მაგრამ არაფერი იცით. გასაგებია, მე ერთი თვე მინისტრი ვარ, ამ ერთი თვიდან ხუთი დღე ავღანეთში გავატარე. ერთი ამ რამდენიმე დღე რესურსზე დანარჩენი სამინისტროში და ახალ სახელმწიფოდან მოვდივარ ჩვენ ჯარისკაცებთან ურთიერთობაში. ამიტომ ახლა ჩემგან მოითხოვთ იმას, რომ რატო უკვე არ შემოვიარე ყველა დედაქალაქი. 11-ში მივფრინავ და ნუ აღარ ვიცი მე როდის ჩამოვფრინდები, შეიძლება თვითონ ერთი რამე მომიწიოს რაღაცა. გავალთვის განმავლობაში რომ გავატანო სახლში, გავატარო სახლში. დაგეგმილი მაქვს თქვენ ეს პროცესი მათ შორის ქვენ რასაც გულისხმობთ, ერთ-ერთი ასეთი ქვეყნის მინისტრთანაც, საფრანგეთის თავდაცვის მინისტრთან ერთ პირველი ერთ-ერთი პირველი შეხვედრა სწორედ მასთან იქნება. ასე გუშინ მომევიდა ასე მოწოდა გერმანიის თავდაცვის მინისტრისგან და შესაბამისად მასთან შეხვედრაც იქნება. თავდაცვის მინისტერიალი, რომელიც ივნისის ბოლოს იმართება, არის საუკეთესო შესაძლებლობა ასევე ორფრივი შეხვედრებისთვის და ჩვენი ბრიუსელის ოფისი ამაზე მუშაობს. კი, რა თქმა უნდა, გადაწყვეტილება მიიღება კონსენსუსით 28 სახელმწიფოს მიერ. ეს არის სალსახა, თუმცა ნუ გავაკეთებთ ბრიუსელის შესაძლებლობების მინიმალიზაციას და კიდევ ერთხელ გენერალური მდივანი არის ისეთივე მნიშვნელობის ფიგურა, თუ ის არის შენი მხარდამჭერი თუ არა, ესე ძალიან მნიშვნელოვანი ხდება. ამიტომ ყველაფერი თანაბარია. ესე არ არის, რომ იმას მნიშვნელობა არ აქვს და რაღაცას მნიშვნელობა. ყველა ვარ ვიცი. მერაც მახსოვს. გავიტანთინა ნატოს თემა რო ამოვწურე. გასაგებია, მაგრამ მიგრაციის შანსი რო არ დაველაპარაკო შტოლდენ და რაღაც გავიცი. რა თქმა უნდა, დაელაპარაკოთ. უბრალოდ მე შეიძლება რომ კიდე ვარშავასთან დაკავშირებით არ გაჩნდეს. ყალბი მოლოდინები, ამის მეშვეობით. ყალბი მოლოდინები მხოლოდ იმ შემთხვევაში გაჩნდება, თუ მედია ვერ გაიგებს განსხვავებას იმ ორ ძალიან მნიშვნელოვან და ფუნდამენტურ საკითხ შორის, რასაც მე ვილაპარაკე. გასაგებია, საწვლის ცენტრი ეს დიდი როლი მიგიძღვით არა მარტო ხელისუფლებებს, ამ მოლოდინების არასწორ წარმოებას. საწვლის ცენტრი როდის იქნება საბოლოო? კიდე მისამართი გითხრათ და ის ხიადრესაც დაჭავთ. კი ბატონო, ესეც საინტერესოა, მაგრამ მე საიდუმლო იყოს. რა თქმა უნდა, საიდუმლოა, მაგრამ სანამ არ შენდება. სანამ არ გაკეთდება
არა, სანამ აშენდება, არა. სანამ არ დაიწყება ეს სამუშაოები, ხანწოთას მე ამის ქმა არ შემიძლია, ჯერსერთ იმიტომ არ შემიძლია. არა, იმდა სასალო ცენტრი რეალურად ყველამ უნდა იყოს. იქ, მაგრამ ჯერ ბრიუსელის თანხმობა არ აქვს ლოკაციაზე, ჩვენ გავგზავნეთ გოს უკვე რამდენიმე თვეა ეს ლოკაცია. იქიდან პასუხი არ არის გენდივანმა ამ შეხვედრაზე, გენდივანისგან ჩვენ პირობა მივიღეთ, რომ რამოდენიმე დღეში რამოდენიმე კვირაში უკაცრავად ამ პასუხს მივიღებდით. აქ მნიშვნელოვანია სამი ამბავი, რისი კომბინირებით თუ რომის შემდეგაც უკვე ეს რეალობად იქცეოდა თქვენს გაიგებს და უკვე ყველას ეცოდინება. პირველი ეს არის ჩვენ ამივიღოთ თანხმობა მდებარეობაზე იქიდან, ბრიუსელიდან. მეორე, ივნისის შუარიცხვებში ჩამოდის ნატოს ეგრეთ წოდებული ქორთიმი, ან ძირითადად ჯგუფი, რომელიც უკვე წინაკვირას იყვნენ თბილისში ბოლო ვიზიტით და 18 ივნისიდან 18 შლობი ხარიც ზუსტად ჩამოდიან უკვე და დაფუძნდებიან საქართველოში. ანუ ეს ის პაკეტი პრაქტიკულად მუშაობას, აი შეგვიძლია ვთქვა, რომ დათულა იმისიდან შეგვიძლია დავიწყოთ, იმიტომ რომ ისინი უკვე ჩამოვიდნენ, დაფუძნდებიან. ყველაზე სკანდალური ეს არის ნატოს გემდივნის ვიზიტი საქართველოში, რომლის თარიღებიც უკვე ვიცით ჩვენ, მაგრამ ზუსტად იქიდან გამომდინარე, რასაც ამბობდი, ჯერ ვერ ვამბობ, რომელსაც სიმბოლურად მე პირადად მაქვს დიდი სურვილი დამომთხიროთ ჯეიტების გახსნა. გასაგებია. ამიტომ და ეს ბოლოს ყველაზე სკანდალური თემა, რომელიც ამ თამთებში არა, ქურთუკი არა, ქურთუკი არა, მაგისის დრო არ დამრჩება. უბრალოდ თავდას საერთოდ თავდასვასთან დაკავშირებით ამ იარაღის შესყიდვაზე, რაზეც ალასანია გადადგა და ნუ მთელი ამბები იყო. თქვენ თვითონ ალასანია გადადგა, ალასანია გადააყენეს. კარგი, კი ბატონო. ეს ერთი მიზეზია და რომელიც გავკაცრავთ შემეშალა. ამ შემთხვევაში მაინტერესებს თქვენ თვითონ დაზუსტება. რაც იმას ნიშნავს, რომ თავდასვის სისტემების გამო ის არ გადამდგარა. ხო, კი ბატონო. ეს არის ყალბი მითი, რომელიც იქმნება. კი ბატონო. ის გადააყენეს სხვა რამის გამო. თუმცა ნუ ეს კონფერენცია ჩაბერილა. არა, ერთი წუთის რა. თქვენ ხო ჟურნალისტები. კი, კი და დაგეთანხმეთ. დაგეთანხმეთ, დაგეთანხმეთ. 6 საათზე ადამიანმა ჩაატარა თავდაცვის ისრო. დაგეთანხმეთ, ვაღიარე რომ შემეშალა. მეტი რა გავაკეთო. ამ ხელისუფლებამ გადაუხია დასავლურ კურსს. კი ბატონო. და მე მოლოდინი იმის რომ მას მინისტრებთან არ გაუშვებდნენ, ცოტა ისეთი იყო. კი ბატონო. გადაახედეს. იმით რომ მაინტერესებს ეს თემა, თქვენ თქვით რომ მალე მოეწერება ხელი. ამ შემთხვევაში რამე პრობლემა იყო ჯანელიძეში, იმიტომ რომ ალასანი ამბობდა მე მოვაწერო, თქვენ ამბობთ მე მოვაწერო. არა, მე ვამბობ სრული პასუხისგებლობით, რომ იმ ქაღალდებზე დოკუმენტაციაზე და ჩემი და ბატონი მინდიას საუბრებიდან გამომდინარე, ხა მე ისიქით არ ვიცი რა ხდებოდა და ჭორაობას არ ვაპირებ. მე როდესაც მივედი თავდაცვის სამინისტროში, არ მინახავს არც ერთი წინაღობა, რომელიც რაიმე პრობლემაზე მიმანიშნებდა ან მაფიქრებინებდა. პირველი კითხვა, როდესაც დავსვი, რა ხდება საფრანგეთის კონტრაქტზეთქი? ნუ ხო ყველა მთლად ჩემი პოზიცია ბუნებრივია, პარკი რა ხდება საფრანგეთის კონტრაქტზეთქი მითხეს. ეს შესაბამისად მე გავაგრძელე ეს საუბრები და მივედით თითქმის ბოლოში ვართ, ეხლა მე როგორც გითხარით პარიზში მივდივარ და ამ ორივე კომპანიასთან მექნება შეხვედრა, ეს იქნება ბოლო სრულიად ბოლო რაუნდი საუბრის. ფინანსური თემების დასაზუსტებლად და სხვა არაფერი, მხოლოდ ფინანსური საკითხების დასაზუსტებლად და შემდეგ მოვაწერთ ხელს. აუდიტორიას მინდა დასასრულისკენ მიცე საშუალება, მოკლედ თუ შეიძლება, თუ გაქვთ კითხვები, რომ დასვათ ან აზრი გამოთქვათ და დავასრულოთ სულ დაგვრჩა 3-4 წუთი. გიზოც ავტოპროელის ყოვლის ამინისტრის პორტფელს და ერთი ძალიან ჩემს აზრით ესეთი სერიოზული კითხვა მოგეხსენებათ, ძალიან გართულებული ახლო აღმოსავლეთში ვითარება. ჩვენთვის გარდა ტრადიციული საფრთხეებზე, რომელიც ჩრდილოეთიდან მოდის, ჰიპოთეტურად ესეც წარმოადგენს საფრთხეს. მე მაინტერესებს, ჩვენ არა ვართ სამწუხაროდ ნატოს ალიანსის წევრები. სავარაუდო, ვთქვათ, საფრთხის შემთხვევაში იქნება თუ არა გარკვეულწილად რაღაცა კოორდინირებული ურთიერთობა ნატოს წევრ ქვეყნებთან და დიალოგი თუ მიდის ამის თაობას. და ერთი კითხვა ძალიან დიდი ბოდიში. დიდი ბოდიში, ან დრო არ აქვს. ძალიან გთხოვთ. აი, ახაზე დასვა და უკვე კითხოს მერე. კი ბატონო, მეორესაც თუ შეიძლება. ერთი ბოლო კითხვა, ყველა გვახსოვს, როგორ მოგვიწოდებდა პრემიერ-მინისტრი 2008 წელს დანაჩანგლი თავდაცვას მოსახლეობას. ალბათ, მაგრამ იყო, მაგრამ არა უშო. თუ მუშაობს თავდაცვის სამინისტრო და თუ აქტუალურია სამოქალაქო თავდაცვის გაძლიერებაზე და ვთქვათ ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით და ინფორმაციის თვალსაზრისით.
თუ შეიძლება თუ კიდევ გარეს ეგ თქო მოკლედ ძალიან გთხოვთ რა. დიმადრობად, მეც ასევე წარმატებებს გისურვებთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ თავს გაართმევ, ძალიან დიდი იმედი მაქვს ამისი და ზოგადად ეს კონფიგურაცია რაც არის დღეს სახელმწიფო შტოში, მე ძალიან მოხარული ვარ და მინდა რომ ეს თხას გაგზერდეს. აღარ მინდა არც რკინის კაცები, არც სტალინის ხელი, მე მინდა დემოკრატიული პრინციპებით ქვეყნის მართვა, ქვეყნის განვითარება. მეც ეს მაინტერესებს, მე იმ 60-70%-ში ვარ, რომელიც ითხოვს უსაფრთხოების ქოლგას. და ძალიან დიდი იმედი მაქვს და ხელისუფლებას მინდა ვთხოვო, რომ ეს ქოლგა ხელში დაგვაჯერინოს. ისე არა, რომ ხელი აღარ გქონდეს, ფეხი აღარ გქონდეს, თავი აღარ გქონდეს. ზომიერად, როგორც საჭირო იქნება. როს არ არის ჩემთვის მნიშვნელოვანი, შეიძლება ზოგადად ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ზომიერად. თუ არის კიდევ ერთი და დავასრულოთ ამით. იახ. მეც ერთი შეკითხვა მაქვს კაბელების საქმეზე. ეგრეთ წოდებულ მაინტერესებს აი თქვათ ევროპაში მიდივართ, მითხომდა რუსეთის მაგალითზე მინდა თქვა, აი იმაში რუსეთში მაგნიცკის საქმეს შემდეგ ეკონომიკურ დანაშაულზე წინასწარ ციხეში არსვამდნენ. იგივე ნავალნი ციხეში არ ჩავსვეს, იმიტომ რომ ეგრეთი კალმასები ან უნდა შევეცდეთ რა ციხეში ასეთ საქმე. ეგრე მითხომ ევროპაში მივდივართ, ესე კი მე მგონი აზიისკენ მივდივართ უფრო დიდმალობა. კი ბატონო, მადლობა. თქვენი აზრი ბოლოდან დავიწყებ, რომ ყველაზე მარტივი კითხვა ეს არის, მე არ ვფიქრობ რომ აზიისკენ მივდივარ, აზიაში ეს ჩესვეთი აზიის ბევრ სახელმწიფო საერთოს არ ვერჩი და არანაირი პრეტენზია მასთან მიმართებაში არ მაქვს და იქაც ისეთივე განვითარებული საქვეყნები არსებობს როგორც დასავლეთ ევროპაში, მაგრამ თუმცა თქვენ ძალიან ვიყავ როგორც ვიყავით როგორც მახსოვს მათეს წინასწარი პატიმრობს ასეთი მე ხელი მაქვს უჯელ თავდებობაზე მათი წინასწარი პატიმრობიდან გამოშვების არ მხოლოდ ეს მე საერთოდ არ ვიცვლი პოზიციებს იმის მიხედვით განსხვავებით ზოგიერთი ჩემი ყოფილი თანაგუნდელის და დღეს ოპოზიციაში მყოფისგან იმის მიხედვით ხელისუფლებაში ვარ თუ ოპოზიციაში არ מחასიათებს არასოდეს მე მუდმივად ჯერ კიდევ იურისტი რო ხდებოდი, უბრალოდ იურისტი რო გახდი იქიდან მოყოლებული, ვამბობ რომ ეგრეთ წოდებულ white collar crime-ზე, ანუ თეთრი საყანოს დანაშაულებზე ციხეში საერთოდ არ ნოსვდნენ, არა მხოლოდ ეს პატიმრობაში, არანაირ პატიმრობაში არ ნოსვდნენ ადამიანებს და დღესაც ამ პროპოზიციაზე ვარ მე, დღესაც ვფიქრობ რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე უფრო დაგვიანებული რეფორმაა, რომელიც ჩვენს ხელისუფლებას უნდა განეხორციელებინა და დიდი იმედი მაქვს რომ ამას გავაკეთებთ, ამიტომ ეს ეხება კაბელებსაც და ნებისმიერ სხვა საქმესაც, სადაც შესაძლოა ვლაპარაკობდეთ ასეთ ტიპის დანაშაულებზე. რა შეეხება აღმოსავლიდან მომდინარეობს, კი რა თქმა უნდა, ხა ბუნებრივია ჩემი პასუხი ამ შემთხვევაში მარტივი ზოგადი და ისეთი იქნება რაღაც სიტყვაზე უნდა დამინჯეროთ, რომ ბუნებრივია სახელმწიფო ამაზე მუშაობს, ჩვენ უფრო მეტიც გეტყვით, რაც შემიძლია ვთქვა, რომ უშრობის საბჭოს ხდომას გეგმავთ, რომელიც საფრთხეებთან დაკავშირებით ერთ-ერთი თემა იქნება სწორედ სამხედრო საფრთხეები, რომელიც შესაძლებელია ქვეყანას ემუქრებოდეს, ამიტომ ვთქვა ამას რამდენიმე დღეში ეს გაიგებს საზოგადოება პრესი და მედიით, ამიტომ ამაში არ მგონია რამე საიდუმლო იყოს, ხა ბუნებრივია მიშინაზე არ ველაპარაკებ ხო საიდუმლო მე და საიდან როდის და რისთვის როგორ ვართ მზად, რა შეიძლება სამოქალაქო თავდაცვას, ესეც ნაწილია იმ თავდაცვის პოლიტიკის, რომელიც ასევე უშრობის საბჭოს რეჟიმში უნდა დაამტკიცოს ქვეყანამ. უნდა გქონდეს თუ არა ნატოსთან კოორდინაცია, ჩვენ ნატოსთან კოორდინაცია მაშინაც უნდა გქონდეს, ჩრდილოეთიდან თუ დაგვემუქრება საფრთხე, არა მხოლოდ მაშინ, როდესაც საიდან, სადაც ერთად მივიდეთ ნატოს ჯარებში. ამიტომ კი ყოველთვის ჩვენ ნატოსთან კოორდინებულ რეჟიმში უნდა მოქმედებთ. დიდი მადლობა, სამწუხაროდ მე გამგინა ამ პირველ ბლოკის დრო, ჩვენ დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ და ვისაუბრებთ ივანიშვილის განცხადებაზე ქადაგიძესთან დაკავშირებით.